ათასწლეულის გამოწვევის ფონდმა მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარების პროექტის ფარგლებში საგნობრივი მეთოდიკის ტრენინგ მოდულების პრეზენტაცია გამართა. საგნობრივი მეთოდიკის კურსი მათემატიკის, ინგლისური ენისა და გეოგრაფიის მეშვიდე მეთორმეტე კლასის 20,000-მდე მასწავლებლისთვის ჩატარდება. ტრენინგ მოდულებზე მუშაობა 2016 წლის ზაფხულში დაიწყო. გაანალიზდა მასწავლებელთა საჭიროებები, მოეწყო შეხვედრები მასწავლებლებთან და განათლების სპეციალისტებთან. ეს პროექტი, რომელიც განკუთვნილია მეშვიდე მეცხრე კლასის გეოგრაფიის, საბუნებისმეტყველო საგნების და ინგლისური ენის მასწავლებლებისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. საერთაშორისო ექსპერტების მიერ მომზადდა უკვე ტრენინგ მოდულები. დღეს არის პირველი განხილვა ამ ტრენინგ მოდულების, შემდგომში უკვე უფრო განვითარდება და მინდა ვთქვა, რომ ამ კლასების ყველა მასწავლებელი 2016-2019 წლების განმავლობაში მიიღებს ერთ სრულ კურსს. გათვალისწინებული იქნა ყველა თანამედროვე მეთოდოლოგია და მიღწევები, რაც ამ სფეროში არის და რეალურად ძალიან ინოვაციური ახალი მეთოდით მოხდება მასწავლებლების პროფესიული განვითარების ტრენინგების განხორციელება.